მეუფე პეტრეს შოკის მომგვრელი ბრალდებების ახალი სერია და მღვდელთობების საგანგებო შეკრება საპატრიარქოში. საპროტესტო აქცია ჭიათურაში, რა მოთხოვნებს უყენებს მოსახლეობა ჯორჯიან მანგანეს. საღამომშვიდობის თქვენ უყურებთ მთავარს 6 საათზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ჭიათურაში 5 მაღარო თითქმის ერთი კვირაა გაჩერებულია, სოფელ შუხუთის მოსახლეობა ქუჩაშია გამოსული. ადგილობრივები კომპანია ჯორჯიან მანგანეს ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ ნედლეულის მოპოვების შედეგად სოფელში ყველა სახლი ინგრევა და იქ ცხოვრება აღარ შეიძლება. გამოთხოვნებს უყენებს ადგილობრივი მოსახლეობა კომპანიას და როდემდე აპირებენ ისინი აქციების გაგრძელებას. ამ თემით ჩვენი კორესპონდენტი რამდენიმე წუთში შემთხვევის ადგილიდან ჩაგვერთვება. მანამდე კი დღის მთავარი თემა. რატომ არათავისუფლებს იუსტიციის სამინისტრო ვანო მერაბიშვილს? ვანო მერაბიშვილის ადვოკატმა პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისიას დღეს სასამართლოს გადაწყვეტილება გადასცა, რომლითაც სასამართლომ კომისიას მოუწოდა ყოფილი პრემიერის ვადაზე ადრე გაათავისუფლოს. სასამართლომ უკვე მეორედ დაადგინა, რომ მერაბიშვილი პირობით ვადაზე ადრე შეწყალებისთვის ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს. კომისიას ახლა ორკვირიანი ვადა აქვს გადაწყვეტილების მისაღებად. რუსუდან ჯაბანიშვილი თემის დეტალებით შემოგვიერთდება მთავარის ეთერში. რუსუდან, უფრო კონკრეტულად რას ამბობს ვანო მერაბიშვილის ადვოკატი ამ საქმესთან დაკავშირებით? ვანო მერაბიშვილის ადვოკატი ამბობს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებას აღსრულებაზე უკვე მეორე თქვა უარი. იუსტიციის სამინისტრომ, კერძოდ გიორგი ჩივიაშვილი ამბობს, რომ მათ თავდაპირველად თებერვალში მიმართეს სასამართლოს იმ მოთხოვნით, რომ აღესრულებინათ, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება და ვანო მერაბიშვილი ვადაზე ადრე გამოეშვათ საპატიმროდან. მაშინ სასამართლომ დაადგინა, რომ ის ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებდა იმისთვის, რომ საპატიმრო დაეტოვებინა ვადაზე ადრე, თუმცა იუსტიციის სამინისტრომ და ეგრეთ წოდებულ ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისიამ არ აღასრულა სასამართლოს მითითება, რის შემდეგაც ადვოკატებმა კიდევ ერთხელ გაასაჩივრეს ეს გადაწყვეტილება და უკვე ოქტომბერშიც მეორე დაადგინა სასამართლომ, რომ ვანო მერაბიშვილი აკმაყოფილებს ყველა კრიტერიუმს იმისთვის, რომ მან ვადაზე ადრე დატოვოს საპატიმრო. დღეს სწორედ ეს გადაწყვეტილება გადასცა გიორგი ჩივიაშვილმა იუსტიციის სამინისტროს. მას არ აქვს მოლოდინი, რომ ამჯერად მაინც მიიღებს იუსტიციის სამინისტრო გადაწყვეტილებას და ვანო მერაბიშვილს დროზე ადრე გამოუშვებენ საპატიმროდან, თუმცა ამბობს, რომ მან ყველა სამართლებრივი ვადა უნდა ამოწუროს ამ მიზნის მისაღწევად. გიორგი ჩივიაშვილი ამბობს, რომ იუსტიციის სამინისტროს გადაწყვეტილებას აქვს ერთადერთი ახსნა ის, რომ ვანო მერაბიშვილის ეშინია ხელისუფლებას, მათ იციან, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრი საპატიმროს დატოვების შემდეგ აპირებს პოლიტიკური საქმიანობის გაგრძელებას, ამიტომ ცდილობენ, რომ მაქსიმალურად დროში გააჭიანურონ ვანო მერაბიშვილის გათავისუფლება. 18 ოქტომბრის გადაწყვეტილებით უკვე სასამართლომ მეორედ მიუთითა ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისიას, რომ მას არ ქონდა უფლება არათუ მხოლოდ ფორმალურად განეხილა ის საკითხი, რაზეც მიუთითებდა პირველ შემთხვევაში, არამედ შინაარსობრივადაც ვალდებული იყო ემსჯელა და იგივე საფუძვლებით, რასაც მიუთითებდა პირველ შემთხვევაში, უნდა მომხდარიყო გადასინჯვა და გათავისუფლება მერაბიშვილის. აქვე მიუთითა სასამართლომ, რომ ეს ნიშნავს კანონიერი ძალაში შესული გადაწყვეტილების შეუსრულებლობას, ანუ პრაქტიკულად კანონმდებლობის დარღვევას. როგორც ჩანს, ეშინიათ მისი, იმიტომ რომ მას განცხადებული აქვს, რომ ის ბრუნდება აქტიურ პოლიტიკაში და შესაბამისად ესენი თვლიან, რომ ამ ფორმით რაღაც დოზით მაინც გაანეიტრალებენ მის აქტიურ პოლიტიკაში ჩართვას. რატომ არ სრულდება სასამართლოს მიერ ორჯერ მიღებული გადაწყვეტილება? ჩვენ შესაბამის უწყებებს ვთხოვეთ განმარტება ამასთან დაკავშირებით, თუმცა პრესამსახურის წარმომადგენელმა გითხრა, რომ ამ ეტაპზე მას ინფორმაცია არ აქვს შესაბამისად ვერ გეტყვით და არ ვიცით, რატომ არ ასრულებს ამ დრომდე შესაბამისი უწყება სასამართლოს გადაწყვეტილებას. მადლობა, პირდაპირ ეთერში რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა და მეუფე პეტრეს შოკის მომგვრელი განცხადებების ახალი სერია. როგორც განყენებული მეუფე ამტკიცებს, მამა გიორგი მამალაძის ტელეფონში აღმოჩენილი პორნოგრაფიული ლინკები განკუთვნილი იყო პირადად პატრიარქისთვის და ამტკიცებს, რომ ილია მეორე დეკანოს გარყვნილი ვიდეოების ჩართვას სთხოვდა. ჭყონდიდის განყენებული მეუფე ხელს ადებს სასულიერო პირების ერთ ნაწილსაც, რომლებიც მისი თქმით სოდომურ ცოდვას ჩადიოდნენ პირდაპირ საკურთხეველში. ეკლესიის შიგნით, რომ სოდომის ცოდვას ნამდვილად აქვს ადგილი, არ უარყოფს არც ვანისა და ბაღდადის მიტროპოლიტი, კიდევ ერთი გავლენიანი მღვდელმთავარი. გიორგი მამალაძის ტელეფონში აღმოჩენილ ვიდეო ლინკებზე საუბრისას კი მეუფე ანტონი იხსენებს იმას, რომ მსჯავრდებულ დეკანოს რაღაც ჰქონდა მოსაყოლი. უცნობია უკავშირდება თუ არა ამ გამაოგნებელ ბრალდებებს საპატრიარქოში დღეს ჩანიშნული
საგანგებო შეხვედრები, თუმცა ფაქტია, რომ მთავარის ღამის ეთერში გაკეთებული განცხადებებიდან მეორე დღეს მღვდელმთავრების საგანგებო კონსულტაციების რეჟიმში გადავიდნენ. მაღალი იერარქიის სასულიერო პირები მედიასთან არ კონტაქტობდნენ. საუბარს ამ მძიმე თემაზე მაკაჩიხვაძესთან განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში. მაკა, თუ ვიცით, რატომ იყო დღეს უჩვეულო ხალხმრავლობა საპატრიარქოში და რა შეეხებოდა ეს შეხვედრები? მიშა, ბოლო დროს ცნობილი განვითარებული მოვლენების გამო მედიას, ჟურნალისტებს ხშირად გვიწევს პატრულირება საპატრიარქოს შენობასთან. ასე იყო დღესაც, თუმცა უჩვეულო ხალხმრავლობა ნამდვილად შეინიშნებოდა და ასეთი ხალხმრავლობა შეგვინიშნავს ჩვენ მხოლოდ მაშინ, როდესაც სინოდის ხდომებია ჩანიშნული. ბუნებრივია დავინტერესდით მიზეზით, თუმცა კონკრეტული პასუხი ამასთან დაკავშირებით ვერ მივიღეთ. ერთადერთი, რაც ნიშანდობლივად შემიძლია აღვნიშნო, არის ის, რომ მაღალი იერარქიის სასულიერო პირები დღეს საპატრიარქოს შენობაში შედიოდნენ ტრადიციულად შავი ჯიპებით, ხოლო რიგითი სასულიერო პირები კი ფეხით და სწორედ მათ ჰქონდათ კონკრეტული დავალება, რომ ყველა შემთხვევაში კატეგორიულად უარეყოთ ის განცხადებები, რომლებიც მეუფე პეტრემ გუშინ მთავარი არხის ეთერში გააკეთა. ეს დირექტივა ნამდვილად იქნა საპატრიარქოსგან მიღებული, რადგან მათი ყველა პასუხი იყო ერთსულოვანი. ერთადერთი, ვინც ფაქტობრივად დაადასტურა ყველა ის ბრალდება, რაზეც შენ ისაუბრე და რაზეც გუშინ მთავარი არხის პირდაპირ ეთერში ისაუბრა მეუფე პეტრემ, ეს გახლდათ საპატრიარქოსთან დაახლოებული თეოლოგი ლევან აბაშიძე, რომელმაც თქვა, რომ სოდომის ცოდვა საპატრიარქოში ყოველთვის არსებობდა, არსებობს და მომავალშიც იარსებებს. საკუთრებად ხდებოდა სიხაროსნების გაუპატიურებაობა. რამდენად შესაძლებელია მსგავსი ფაქტი მომხდარიყო? წარმოუდგენელი რამ არის. რამდენად შეიძლება სიხაროსნების გაუპატიურება საკუთრებაში ხდებოდა? სიცრუე. და ზოგადად ის ბრალდებები, რაზეც არ გვჯერათ და სიცრუე. მე ვფიქრობ, რომ ესეთ შემთხვევაში შეფასება უნდა გააკეთოს ექიმმა. მე ვფიქრობ, რომ ფსიქიატრმა უნდა გააკეთოს შეფასება ესეთ შემთხვევაში და არა მღვდელმა. არანაირი შეფასება არ შემიძლია გავაკეთოს. სერიოზულად შეელობენ რიგი სასულიერო პირები, რომ საქმე გვაქვს ძალიან გამძაფრებულ სულიერ მძიმე მდგომარეობასთან. მე არაფერი არ ვიცი, კაცო. მე არ მეხება, არაფერი არ ვიცი. არაფერი არ ვიცი, მე უბრალო მღვდელი ვარ, არაფერი არ ვიცი. ვიცი რომ იყო ეს ცოდვა ეკლესიაში იყო, შეიძლება რომ არის კიდე და იქნება, მაგრამ იმ სახით, რასაც ჩვენ გვესმის მეუფე პეტრესაგან, ეს ნამდვილად არის მისი ფანტაზიის ნაყოფი, ჩემი აზრით და ჩემი გამოცდილებით. ერთადერთი მაღალი იერარქიის სასულიერო პირი, რომელმაც დღეს გადაწყვიტა ჩვენთან შეეფასებინა მეუფე პეტრეს მიერ გაკეთებული სკანდალური განცხადებები, ეს იყო მეუფე ანტონი ვანის და ბაღდათის ეპარქიის ხელმძღვანელი, რომელმაც თქვა, რომ ეკლესიის წიაღში ნამდვილად არსებობენ ამ ცოდვის მატარებელი სასულიერო პირები, ის არ გამორიცხავს ამ ფაქტს, ამბობს, რომ საკადრო შეცდომა იყო ეს ეკლესიის, როდესაც ასეთი პირები გაეპარათ ეკლესიაში და ასევე კიდევ ერთ სკანდალურ განცხადებას აკეთებს მეუფე ანტონი ჩვენთან სატელეფონო საუბრისას და ამბობს, რომ ის რითაც აპელირებს და მამა გიორგი მამალაძე და ამბობდა, რომ მას რაღაც აქვს სათქმელი სინოდის ხდომისთვის, შესაძლოა იყოს სწორედ ის, რაზეც გუშინ მეუფე პეტრემ ისაუბრა. არსებობს ეკლესიაში და რაღაცნაირად კადრებში მოგვეპარენ კადრები ასეთი ადამიანები და არის ეკლესიაში და ეს სხვა არის და რამოდენიმე შეაჩერეთ ვიდეო სახელები და გვარებით არ ვიცი და შევადოთ შეაჩერეთ და შეაჩერეთ და რაც ეხება თქვა პირადად მამალაძესთან პატრიარქის სამურთიერთობას რა ვიცი ახლა ვარდაოდა მასე იყო თუ არა რამდენი ხომ მოწვია რა ვარ და გიარა ათ გაგიგიათ ამის თაობაზე აქამდე მამალაძეს რომ რაღაცები აქვს და რაღაცები ამბობს რომ ვიტყვეს მისი მაგრამ პროკურატურა და რა როგორ ეს ახლა ეს არის ხო რაზეც უნდა ილაპარაკო მე პირადად ვენდობი მეუფე პეტრეს განცხადებას, რადგანაც მე ჯერა და იმედი მაქვს, რომ მეუფე პეტრე არაზრს იტყუება, ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, მაგრამ რაც შეეხება ჩემი ძმა პატრიარქი თხოვდა მას პორნო საიტებზე შესვლას და ყურებას, ამას ვერ დავადასტურებ, რადგანაც გამომდინარე იქიდან, რომ მე ინფორმაციებს არ ვფლობ, მაგრამ არც გამოვრიცხავ. ლინკები იყო, რომელიც არანაირ შემხებულობაში არ იყო კონკრეტულად კვლელობის მომზადებასთან, მაგრამ ერთი არის ფაქტი, რომ სასამართლო სხდომები ყველა იყო დახურული როგორც მოწმეების ინტერესების გათვალისწინებით, ასევე მესამე პირების ინტერესების გათვალისწინებით.
ძალადობდნენ თუ არა სასულიერო პირების საკურთხეველში, უყურებდა თუ არა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი გიორგი მამალაძის დახმარებით პორნოგრაფიას და სთხოვდა თუ არა ის ამის გაკეთებას. ამ კითხვებზე პასუხი ბუნებრივია ჩვენ არ გვაქვს და ეს ამ კითხვებზე პასუხი რომ იყოს ცალსახა, ამისთვის ითხოვს სწორედ მეუფე პეტრეს ჯულის კანონის ამოქმედებას და იმ შემთხვევაში ის ამბობს რომ თუ მისი ნათქვამი არ დადასტურდება, მაშინ მზად არის თავად დაისაჯოს. ეს მაკაჩი ხლაძე იყო. და ისევ ეკლესია ამჯერად წმინდა სინოდის წევრის გამაოგნებელი განცხადება და ისტორიის დამახინჯების მცდელობა. ქუთაისისა და გაენათის ეპარქიის ახლად დანიშნული წინამძღოლი ამტკიცებს, რომ ილია ჭავჭავაძე მოკლეს ევროპელმა სოციალ-დემოკრატებმა ევროპის დაკვეთით. ამგვარად მეუფე იოანე ამახინჯებს ისტორიულ ფაქტებს, ჭავჭავაძის მკვლელობაზე პასუხისგებლობას კი ევროპულ ცივილიზაციას აკისრებს. მეუფის ეს შოკისმომგვრელი განცხადება კი კიდევ ერთხელ ადასტურებს თეოლოგების ნაწილში გავრცელებულ მოსაზრებას, რომ ის საპატრიარქოში ეგრეთ წოდებული პრორუსული ფრთის წარმომადგენელი და პრორუსული პოლიტიკის გამტარებელია. ილია ჭავჭავაძე აწამეს? მოკლეს ილია ჭავჭავაძე. მოკლეს. ვინ მოკლა? იცით ვინ მოკლა? უშიშროების სამსახურს მიმართეთ, მათ ფილმი გააკეთეს, გამოიძიეს, სოციალ-დემოკრატებმა მოკლეს. და დაკვეთა იყო ევროპიდან. რატო თქვა ამ სასულიერო პირმა ევროპელები? ეთყობა რაღაცა მხრივ ის მიჯაჭვული არის რუსეთს, იმიტომ რომ მან განათლება მე მგონი მანდ მიიღო, რუსული კარგად იცის და რადგან რუსულიც კარგად იცის, ამიტომ რუსული სამყარო მისთვის არის ძალიან თბილი. მე მგონი რომ ეს ახლა არ მინდა შეთქმულების თეორია გამოვიყენო და თქვა რომ ის არის რაღაცა ჯგუფში ან ვიღაცასთან არაფერი, ეს სამყარო მისთვის არის კარგი. არ ვიცი მეუფეს რამე აქვს სამისი დამადასტურებელი საბუთი, ეს ძალიან საინტერესო იქნება. იმიტომ რომ ეს არის ძალიან სიახლე აბსოლუტურად, იმიტომ რომ ამ თვალსაზრისით აი ამგვარი განცხადება მთელი ამ ხნის განმავლობაში არ გაკეთებულა. უმკაცრესი გაფრთხილება ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანმა, რომელიც სულ რაღაც 2 კვირის წინ გიორგი გახარიასაც ხვდებოდა, სენატის წინაშე მოსმენისას განაცხადა, რომ საქართველოში შერჩევითი სამართალია და რომ ხელისუფლება პროკურატურას იყენებს პოლიტიკური დევნისთვის. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ამერიკის ხელისუფლების მოქმედმა წარმომადგენელმა ამგვარი ტერმინებით დაახასიათა ქართული ოცნების ხელისუფლება. ჯორჯ კენტი სენატში იმპიჩმენტის პროცედურის ფარგლებში დაიკითხა. მისი პასუხები კი საჯაროა და კონგრესის სტენოგრამაშია გამოქვეყნებული, სადაც ის წერს, საქართველოსა და უკრაინას ორივეს ნატოში გაწევრიანება სურთ, ორივე მათგანი ღებულობს მილიარდობით დოლარს კონგრესიდან დახმარების სახით. მაგრამ არსებობს გადაუჭრელი პრობლემა, ამ ქვეყნების სათავეში მყოფი ხალხი პოლიტიკურად მოტივირებულ გამოძიებას ოპონენტების დევნისთვის იყენებს. ამერიკელი დიპლომატის სენატში მიცემულ ჩვენებას უმძიმეს შეფასებას აძლევს ოპოზიცია, სადაც თვლიან, რომ ეს გაფრთხილებაა ბიძინა ივანიშვილისთვის, რომელსაც დიდი ხანია უკვე მიტაცებული აქვს სახელმწიფო. ვერ გავიზიარებ ხა მის ამ პოზიციას ბუნებრივია, ვიტყვი ერთს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა, უპრეცედენტოდ აქტიური არის ეს თანამშრომლობა, განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში. გავიხსენებდი ბოლოს თუნდაც 10 წლის აღსანიშნავ დეკლარაციას, სადაც ასევე ძალიან პოზიტიური შეფასებები იყო აღნიშნული საქართველოში მიმდინარე რეფორმების და დემოკრატიული პროცესების მიმართ. არ ვიცი ხა ვკითხოთ ჯორჯ კენტს, მეც მაინტერესებს გამაკვირვა მისმა ასეთმა შეფასებამ სიმართლე როგორ არ ვიცი, უნდა ვკითხოთ მას, რას ეყრდნობა მისი ეს განცხადება, რომელსაც ბუნებრივია მე არ ვიზიარებ არანაირად. ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებთან თვალთმაქცობა და ეს ვირეშმაკობა ძალიან ცუდად დაუჯდებათ. მაშინ, როდესაც ნატოში და ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებში ფიქრი არის დაწყებული იმაზე, როგორ დააჩქარონ საქართველოს შეყვანა ევროატლანტიკურ სტრუქტურებში, ამ დროს საშინელი დაბრკოლება და ბარიერი არის ის, რომ ქვეყანავს მართავს არაპროფესიონალური, კორუმპირებული ხელისუფლება, ოლიგარქატი, რომელიც სახელმწიფოს ყველა ინსტიტუტს იყენებს ყოველგვარი უკმაყოფილების და ყოველგვარი ოპოზიციური აზრის ჩასახშობად. ყველასთვის უცხოეთში ცხადია, რომ მისი მმართველობის დაისია 20-20 და ხდება მის შეფასება და შეფასება ხდება ზუსტად ისე, რასაც ეს რეჟიმი იმსახურებს. ეს არის რეჟიმი, რომელმაც მხოლოდ ერთადერთი რამე გააკეთა, ანუ 2012 წლის 1 ოქტომბერს გაიმარჯვა და მას შემდეგ აწარმოებს პოლიტიკურ დევნას. პირველი ტალღა იყო წინა ხელისუფლების წარმომადგენლები,
რომლების ნაწილის დღეს ციხეში და დევნაში იმყოფება. შემდეგ უკვე ამ ტალღაში მოყვა ყველა, ვინც კი ივანიშვილისთვის მიუღებელი იყო. ყველას არქმევენ ნაციონალს, წინამთავრობის წარმომადგენელს, ასეთი გახდა ბესელია, ასეთი გახდა ხაზარაძე, ასეთი გახდა ელისაშვილი. ოცნების ხელისუფლება, როგორც ჩვენ ვამბობდით, არის მონოპოლიზირებულ მდგომარეობაში და მიტაცებული აქვს მართსაჯულება, სახელმწიფო დემოკრატიული ინსტიტუტები და ეს სწორედ ეს გზა არის იმის მანიშნებელი, რომ ჩვენი ქვეყანა ამ პოლიტიკით ოცნების ხელმძღვანელობის ქვეშ ვერას ვერ დაამარცხებს, ვერც ოკუპაციას, ვერც უმუშევრობას. შეიძლება ამას ყველაფერს უწოდოთ პოლიტიკური ტერორი, რასაც ოცნების ხელისუფლება ახორციელებს თავისი პოლიტიკური ოპონენტების მიმართ და ძალიან კარგი და დროულია, როცა ჩვენი პარტნიორები ამ მაღალი ტრიბუნიდან აი ესე მკვეთრად აკეთებენ ამ განცხადებას. დემოკრატიზაციის კუთხით საქართველოს წინ ვეღარ წამოწევ უკან მითის ბოლო რამოდენიმე წელია. ხო, შესაბამისად მოლოდინიც ვერ გვექნება ვერანაირი რამე გამოსწორდება. ამიტომ საქართველოში ან 20-ში აუცილებლად უნდა შეიცვალოს ხელისუფლება. ან კიდე უკვე ქვეყანა გადაყვება ქართული ოცნების ნეგატივს, იმიტომ რომ რაღაც ეტაპის მერე უკვე მართველი ძალის და მართული ქვეყნის იმიჯი ვეღარ სრულდება ერთმანეთსაგან. ბოლო დღეების განმავლობაში კი ეს უკვე მეორე სკანდალია სტრატეგიულ პარტნიორთან მიმართებაში, რომელშიც საქართველოს ხელისუფლება და ივანიშვილის ქართული ოცნება აღმოჩნდნენ გახვეული. პირველი ქვეყანაში ბრიჯიტ ბრინქის ელჩობის ზაბლოყვას უკავშირდებოდა. ახლა კი სენატის წინაშე მოხსენებისას მოქმედი მაღალჩინოსანი ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტიდან ამბობს, რომ მიუხედავად საქართველოსთვის გაწეული დახმარებისა, ქვეყანაში შერჩევით და პოლიტიკურად მოტივირებული სამართალია. არასამთავრობო სექტორი ფიქრობს, რომ ეს ის უმძიმესი შემთხვევაა, რომელიც სათანადო შეფასების გარეშე ვერ დარჩება. ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება ბოროტად სარგებლობდნენ იმ დიდხნიანი დაგროვილი სტრატეგიული ურთიერთობის კრედიტით ჩვენ და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის იყენებდნენ ამას ბოროტად თავისი კონკრეტული ინტერესებისათვის. დღეს უკვე ვაშინგტონში და სოფლიოში არც საქართველოში არავის ილუზია არ აქვს, რომ სწორედ აი ასეთი ტიპის არასწორი პოზიცირებით, ასევე მთავარი სტრატეგიული პარტნიორის როლის მინიმიზირებით საქართველოში ბიძინა ივანიშვილი ცდილობს, რომ ამერიკული სტრატეგიული ინტერესების საწინააღმდეგოდ საქართველოში მოახდინოს ძალაუფლების თავის ხელში თავმოყრა და აქედან გამომდინარე ეს პირდაპირ ემსახურება რუსულ სტრატეგიულ ინტერესებს რეგიონში. ჩვენ გვაქვს გამოძიება TBC ბანკთან მიმართებაში, გვაქვს გამოძიებები მედიის წარმომადგენლების წინააღმდეგ და მათ შორის მთავარის აღმასრულებელი დირექტორის წინააღმდეგ და ასევე ოჯახის წევრის წინააღმდეგ TV პირველისა. ასევე ჩვენ გვაქვს ის მოტივირებული გამოძიებები, რომელიც და შერჩევითი მართსაჯულება, რომელიც მიმდინარეობს 20 ივნისის მონაწილეების წინააღმდეგ. დღეს ირაკლი ოქრუაშვილი რატომ არის ციხეში არის აბსოლუტურად გაუგებარი. დამატებითი არგუმენტი იქნება იმ სახელმწიფოებისთვის, რომლებსაც არ უნდა ჩვენი გაწევრიანება, დამატებითი არგუმენტი იქნება ის, რომ ჩვენ დემოკრატიასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არის. 8 ნოემბერს კინოთეატრ ამირანთან მომხდარი ინციდენტისას დაშავებულ ანის სუბელიანს დღეს ექსპერტიზა ჩაუტარდა. ექსპერტიზამ უნდა დაადგინოს, მიიღო თუ არა სუბელიანმა დაზიანება აქციის დროს, როდესაც მას ერთ-ერთმა აგრესიულმა დემონსტრანტმა სავარაუდოდ მძიმე საგანი ესროლა. დეტალებით ქეთა ციცქიშვილი განაგზობს თემაზე საუბარს. ანა სუბელიანი, რა თქმა უნდა, გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, თუ ცოტა ხნის წინ იყო სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში, სადაც მას ჩაუტარდა შესაბამისი ექსპერტიზა და სწორედ ამ ექსპერტიზამ უნდა დაადასტუროს ის, რომ მას სახის არეში ნამდვილად ჰქონდა ბლაგვის საგნით მიყენებული დაზიანება. ეს ექსპერტიზის დასკვნა კი სამართალდამცველებისთვის და პროკურატურისთვის იქნება ერთ-ერთი მტკიცებულება იმ ადამიანის მიმართ, რომელიც უკვე დაკავებულია ძალადობის მუხლით და მას წინასწარი პატიმრობაც აქვს უკვე შეფარდებული. რაც შეეხება ანა სუბელიანს, ის კიდევ ერთხელ იხსენებს 8 ნოემბერს მომხდარ ფაქტს და ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობას აკისრებს სამართალდამცველებს, რომლებიც იქ ადგილზე იმყოფებოდნენ კინოთეატრ ამირანთან და ანა სუბელიანის მტკიცებით მათ მიერ მოთხოვნაზე არ ჰქონდათ რეაგირება იმის მიუხედავად, რომ როგორც სუბელიანი ამბობს ისიც და მისი მეგობრებიც მოუწოდებდნენ სამართალდამცველებს, რომ რეაგირება ჰქონოდათ ადამიანების ჯერ სიტყვიერ ძალადობა, სიტყვიერ შეურაცხყოფაზე, პოლიციელები ამისთვის არაფერს აკეთებდნენ. მე ამაზე პასუხისმგებლობას ვაკისრებ იმ პოლიციელებს, რომლებიც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ხედავდნენ, როგორ გვემუქრებოდნენ და
ვერბალურ აგრესიას გამოხატავდნენ ჩვენ მიმართ, თან მიზანმიმართულად ბექავარდოსაინძე მაგალითად და კიდევ რამდენიმე ადამიანმა ჩვენი იდენტიფიცირება მოახდინა და შემდეგ ამ აგრესიული ბრბოს ალყაში მოგვაქცია და მიუხედავად ჩვენი მრავალჯერადი თხოვნისა პოლიცია აბსოლუტურად არ რეაგირებდა. იმის მიუხედავად, რომ ანას უბელიანს გარეგნულადაც ეტყობა, რომ მას ნამდვილად მოხდა სახის არეში ბლაგვის საგანი და აქვს ძალიან მძიმე დაზიანებები თვალთან, ეს ამ ექსპერტიზის ჩატარება მაინც არის აუცილებელი გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, რადგან როგორც გითხარით, ეს არის მტკიცებულება პროკურატურისთვის იმ ადამიანის წინააღმდეგ, რომელიც უკვე წინასწარ პატიმრობაში იმყოფება. ეს კეთაციცკიშვილი იყო. ანას უბელიანზე თავდასხმაში ბრალდებული პირი მოსამართლემ პატიმრობაში დატოვა. შალვა შევარდნაძემ 8 ნოემბრის საღამოს უბელიანს მობილური ტელეფონი ესროლა. მისი თქმით, რის შედეგადაც უბელიანმა დაზიანებები მიიღო. პატიმრობის შესახებ მოსამართლის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას არ ეთანხმება დაცვის მხარე და გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს. თავად ბრალდებულის თქმით, ის არც მარშელია და არც რომელიმე აგრესიული დაჯგუფების წევრი. არამედ კოსტავას ქუჩაზე მოხდა შემთხვევით და ამტკიცებს, რომ შელაპარაკების შემდეგ მობილური ტელეფონი ესროლა ანას უბელიანის მეგობარს და შემთხვევით მას მოარტყა. მიმდინარეობდა ბრალდებულ შალვა შევარდნაძის სასამართლოში პირველი წარდგენისა და მის მიმართ აღკვეთის ღონისძიების გამოყენების განხილვის სასამართლოს ხდომა. სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების მხარის პოზიცია და შესაბამისი სამართლებრივი საფუძვლების არსებობის გამო მის მიმართ გამოყენებული იქნა პატიმრობა. საქმეში მოიპოვება სხვადასხვა მასალათა ერთობლიობა, მათ შორის ბრალდებულის მიერ მოწოდებული ინფორმაცია, ასევე კონკრეტული მედია საშუალების მიერ გაშუქებული ვიდეო ჩანაწერები. ბრალდებული განმარტავს, რომ მან ნამდვილად მოისწროლა მობილური ტელეფონი დაზარალებულის მიმართულებით, თუმცა არა უშუალოდ მისი მისამართით. ბუნებრივია ამას გარკვეული შეფასება მიეცა ბრალდების მხარის მიერ და შესაბამისი შუამდგომლობით მიმართეთ თბილისის საქალაქო სასამართლოს. სასამართლოს გადაწყვეტილებას გავასაჩივროთ, თუმცა რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც გავეცნობი დასაბუთებას, ეს მდგომარეობით ახლა უცემულ მომენტში მე ვერ გეტყვით იქ რა არის, რა რისკებზეა საუბარი სასამართლოს მხრიდან, თუმცა რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება მიგვაჩნია ტენდენციურად იმ საფრთხეებზე, რაც ბრალდების მხარეს საუბრობდა, მიგვაჩნია, რომ ამ საფუძვლად არ უნდა მომხდარიყო შეფარდება აღკვეთის ღონისძიებისა და პატიმრობის, ვინაიდან არ იყო დასაბუთებული ბრალდების მხარის არგუმენტაცია სათანადოდ. ლევან ვასაძე აგრესიული დაჯგუფებების შემდეგ ახლა უკვე პოლიტიკურ პარტიას ქმნის და საკუთარი რადიკალური მოსაზრებების ფართო ტირაჟირებას გეგმავს. ამ გადაწყვეტილებას კი როგორც აღმოჩნდა, წინ უძღოდა საიდუმლო შეხვედრა ბიძინა ივანიშვილთან. სანამ ვასაძე ამ შეხვედრის დეტალებს საგულდაგულოდ მალავს, ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ ფარული გარიგების თემა სწორედ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები იყო. მართველ გუნდში ამგვარ თანამშრომლობას ვასაძის დაჯგუფებასთან კატეგორიულად გამორიცხავენ. ჩვენ თავისუფალი დემოკრატიული სახელმწიფო ვართ, რა თქმა უნდა, ნებისმიერ პირს შეუძლია შექმნას პოლიტიკური პარტია. რაც შეეხება თანამშრომლობის პერსპექტივას, მე პირადად არ მივესალმებოდი ესეთ თანამშრომლობას, მაგრამ რაზე შეიძლება შეხვედრა? რაზე შეიძლება შეხვედრა? არ მაქვს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით. მკითხაობა მე ზოგიერთი დეპუტატისგან განსხვავებით არ მიყვარს. ვერაფერს ვერ გეტყვით, ნამდვილად არ ვიცნობ, ვერ გავაკეთებ კომენტარს, გამორიცხავ. ლევან ვასაძესთან რაც ვინც თანამშრომლობს და ფარულად მე მგონი ეს არის ნაციონალური მოძრაობა ერთმანეთს აძლიერებს. ივანიშვილს ხდება ხოლმე. ორივე ივანიშვილი შეხვედრია სააკაშვილსაც შეხვდა თუ გახსოვთ არანაირი პოლიტიკური ინტერესი არ არის და თქვენ რა პოლიტიკური ინტერესი გაქვთ მე ძალიან მაინტერესებს პირადად თქვენ. შეხვედრა შედგა ეს რაზო თქვენ ინტერესები ყველაზე კარგად არის ცნობილი და რაც თქვენ გააკეთეთ ეს რამდენიმე დღეა რასაც აკეთებს თქვენი ხელმძღვანელი თქვენი დამფუძნებელი იმ პეტრეცავასთან ერთად ეკლესიაზე ბრძოლა ქართველი არ უნდა გავაშუქოთ თქვენ ამას გვეუბნებით თქვენ კი არ აშუქებთ თქვენ ცდილობთ შექმნათ პოლიტიკა და ვერ ქმნით პარტიას ქმნიან მოკლედ და თქვენზე პირდაპირ ამბობენ ღიად რომ ქართულ ოცნებასთან ჩვენ ვითანამშრომლებთ ასეთი თანამშრომლობა გამორიცხული არის და კიდევ ერთხელ ზედმეტად აქტუალიზაციას ნუ გაუკეთებთ თემებს, რომელიც ერთი რო არც რეალისტური არ არის და მეორე არც არანაირად ქვეყნის ინტერესებში არის. თქვენ ქართულ ოცნებასთან თვითონ რომ ამბობენ რომ ვითანამშრომლებთ. რაც უნდა ვისაც რა გაუხარდება შეუძლია ის თქვას. ახლა ვიღაცის ნათქვამზე ნუ მაგათებინებ წერილს ამჯერ რაღაცაში თუ დაჭირდება ქართულ ოცნებას ხმები და ვერ ქმნის კოალიციას. მთავრობას ვერ აყალიბებს სოციეთში. მაშინ რა სიზავთ ამ შემთხვევაში? ამაზე ვილაპარაკოთ იმ შემთხვევაში თუ ვერ მოაგროვებს ქართული ოცნება. მე ვფიქრობ, რომ მოაგროვებს და არც ერთი ხმა არ დაჭირდება.
ოპოზიცია კი დარწმუნებულია, რომ ლევან ვასაძის და მისი ჯგუფის აგრესიული რიტორიკა და ქუჩის ძალადობა სწორედ ქართული ოცნების და პირადად ივანიშვილის მიერ არის დაკვეთილი. როგორც ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, შემთხვევითი არაა, რომ ვასაძე სწორედ ივანიშვილთან გამართული შეხვედრის შემდეგ გააქტიურდა და სწორედ ამის შემდეგ გაუჩნდათ მის თანაგუნდელებს პოლიტიკური ამბიციებიც. ხალხი, რომელიც ღიად მოუწოდებს პირდაპირ ძალადობისკენ, აორგანიზებს ძალადობას, თავს ესხმის მოქალაქეებს, თავს ესხმის ჟურნალისტებს, თავს ესხმის პოლიციელებს და ამის უამრავი მტკიცებულებაა საჯაროდ არსებული, ეს ხალხი აქვს სრული გარანტია დაუსჯელობის. ეს არის ვასაძე, მთელი ეს შავრაზმელების ბანდა, რომლებსაც ივანიშვილი იყენებს თავის პოლიტიკური ამოცანებისთვის ჩვენი ქვეყნის ინტერესების საზიანოდ. მოლოდინი მაკი არა, ისინი დღესაც თანამშრომლობენ და ერთსულ და ერთხორცს არიან უმრავლეს საკითხებში. ეს ადამიანები ყოველთვის იყო ქართული ოცნების მხარდამჭერები, რომლებიც დღესაც აგერ ქუჩაში კომლებით დარბიან და ადამიანებს ატერორებენ. ესენი იყვნენ ქართული ორგანიზაციის ფარული მხარდამჭერები, დღეს ღიად გამოდიან და არ გამორიცხავენ მომავალ არჩევნებში პოლიტიკური პარტიის სახით წარდგნენ უკვე საზოგადოების წინაშე და ბუნებრივია, რომ ისინი იქნებიან ქართული ოცნების მოკავშირეები, ასე ვთქვათ, სხვა ფლანგზე. რაც შეეხება ვასაძეს და ივანიშვილის თანამშრომლობას, ამაზე ვერაფერს ვერ გიპასუხებთ, რომ ინფორმაცია არ მაქვს. თუ ჩვენთვის იქნება მისაღები ვინმესთან თანამშრომლობა, ჩვენ ვითანამშრომლებთ, თუ არ იქნება მისაღები, ვინც არ უნდა იყოს, ივანიშვილი იქნება თუ სხვა ვინმე, ჩვენ არ ვითანამშრომლობთ. თალიას თქვენი აზრით ხმებს წაართმევს ვასაძე? მე არ მგონია ჩვენ სხვა ელექტორატი გვყავს. ჩვენ არა ვართ მაგალითად ისინი უფრო მეტად თვლიან, რომ უფრო მეტ რადიკალიზმია საჭირო ვთქვათ. ჩვენ ვთვლით, რომ ზომიერი რადიკალიზმია საჭირო. ქუჩისა და ძალადობის გარეშე არ გამოვა არაფერი, ასეთი განწყობით მოდიან ლევან ვასაძის თანამოაზრეები პოლიტიკაში. გურამ ფალავანდიშვილი ამბობს, რომ ვასაძის დაჯგუფება ითანამშრომლებს ყველასთან, ვისთვისაც მისაღები იქნება მათი იდეები და ბრძოლის ფორმები. ვასაძის პოლიტიკურ ორბიტაზე ხედავს თავის თავს დიმიტრი ლორთქიფანიძეც. მე დავაანონსე, რომ პოლიტიკური მოძრაობა კაერო დაიწყოს, ამას დიდი ხანია ვაანონსებ, მე დავასახელე ბატონი დიმიტრი ლევანი, ვასაძე, ალტინფო, ვინც იქ ჩანდა, ნებისმიერი ხალხი, ვინც იქ ჩანდა, თუ იგივე ერქვანია, თუ ვინმე არ მოსულა, მაგრამ ერთი დეპუტატი რომელთა მოსულიყო პარტიულ ალიანსიდან, ერთი დეპუტატი მაინც არ მოსულა. თუ მოვა ვინმე და ამას გაიზიარებს, ყველასთან ვაპირებ, გინდა უსწრებას და ალბათ ის ხალხი დისკრიმინაციას უკავოს, ოცნაკაცმა ხმა არ მიცსახ, რომ ამას ვერ გამოვრიცხავთ. შეიძლება არ მოვიდა გუშინ, მაგრამ არ მიცსახ, მაგრამ ეს ხალხიც არის ძალა, ვინც ალბათ ჩვენ გავერთიანდებით, შეიძლება ეს ფორმა არ მიეცა სწორად სხვა ფორმით, მაგრამ ჩვენ გავერთიანდებით, მაგრამ ეს ალბათ უნდა მოხდეს. ჩემი აზრით ეხლა ვინ ჩაუდგება სათავეს, რომელ ნომერი იქნება, არ ვიცი, მაგრამ და ჩემი აზრით ეს არ გამოვა ქუჩის გარეშე. საქალაქო სასამართლო მეკაბესელიას პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელების გამო დაკავებულების საქმის განხილვა დაიწყო. ბრალი სულ 19 პირს აქვს აყენებული. მათ შორის არიან ადამიანები, ვინც ფარული კადრების ლინკი პირად მესენჯერში მიიღო, ნახა და უბრალოდ შეინახა. არიან ისეთებიც, ვინც ვიდეო მის მეგობარს გაუზიარა. ყველა მათგანი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს. პროცესები კი 6 დეკემბერს გაგრძელდება. საკონსტიტუციო სასამართლოში მაქვს სარჩელი შეტანილი ამოხლის გაუქმებას და საერთოდ ვფიქრობ, რომ შემდეგი სასამართლო აღარც იქნება და საკონსტიტუციო სასამართლო დაასწრებს განაჩენის გამოტანას. შეიძლება რაღაცა მორალურად არ არის რაღაცების სწორი, მაგრამ დანაშაული და რაღაც სისხლის სამართალი ნამდვილად არ არის. მიუხედავად იმისა, რომ ეს მუხლი ზოგადად არის ძალიან მძიმე თავისი არსით, მე ჩემი დაცვის ქვეშ მყოფის ქმედებაში ვერ ხედავ დანაშაულის ნიშნებს, იქიდან გამომდინარე, რომ მას არ მოუპოვებია ეს ვიდეო და არ გავრცელებია. რის გავრცელებას ედავება ბრალდების მხარე, როდესაც უკვე გავრცელებულია ეს ვიდეო, 4 საათის განმავლობაში და ღია სივრცეში და მთელმა საქართველომ ნახა, არანაირად არ მოუპოვებიათ ადამიანებს ვირუსული სახით გავრცელდა აღნიშნული ვიდეო და აღმოჩნდა მათ პირად მესეჯ ბოქსში შესაბამისად, რომელი ვიდეოს მოპოვებას, შენახვას და გავრცელებას ედავება ამ ხალხის ბრალდების მხარე, ჩემთვის სრულიად გაუქმებელია. საქმის განხილვა სასამართლოში არ დაწყებულია მტკიცებულების გამოკვლევა, მიმაჩნევა ამ ეტაპზე მტკიცებულების საჯაროდ გავრცელება დააზიანებს საქმის ინტერესებს, შესაბამისად ამ კითხვაზე ამ ეტაპზე ვერ მოგახსენებ. შეფასების საკითხი არის სასამართლოს პრეროგატივა, ასე ვთქვათ, სასამართლო შეაფასებს მტკიცებულებს და გამოიტანს შესაბამის გადაწყვეტილებას და ან ცნობს დამნაშავედ ბრალდებს, ან გამოშვებს.
ჭიათურაში 5 მაღარო უკვე ერთი კვირაა გაჩერებულია. სოფელ შუქუთის მოსახლეობა ქუჩაშია გამოსული. ადგილობრივები კომპანია ჯორჯიან მანგანეს ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ ნედლეულის მოპოვების გამო სოფელში ყველა სახლი ინგრევა და იქ ცხოვრება უბრალოდ აღარ შეიძლება. მოსახლეობა ჯორჯიან მანგანეზისგან კომპენსაციების გაცემას და სამუშაოების საერთოდ შეჩერებას მოითხოვს. უფრო მეტს ამ საპროტესტო გამოსვლების შესახებ ნათია ქოქოსაძე მოგვიყვება. დიახ, სოფელ შუქრუთის მოსახლეობა უკვე მე-6 დღეა საპროტესტო აქციას მართავს. ისინი აცხადებენ, რომ კომპანია ჯორჯიან მანგანეზის მიერ წარმოებული სამუშაოების გამო მათი საცხოვრებელი სახლების ნაწილი დაინგრა, ნაწილი კი ავარიულ მდგომარეობაშია. ისინი კომპანიისგან ზარალის ანაზღაურებას და ტერიტორიის დატოვებას მოითხოვენ. სოფელ შუქრუთის მოსახლეობას გადაკეტილი აქვს მაღაროს შესასვლელი, აქ იმყოფება მოსახლეობის უმრავლესობა, მათ აქვთ ადგილზე გაშლილი კარავი და ამბობენ, რომ ტერიტორიის დატოვებას იქამდე არ აპირებენ, სანამ მათი მოთხოვნები შესრულებული არ იქნება. ხელი გულზე რა ჩანს იმას ვამბობ. ეკლესია გავხსენით, სასაფლაოები გავხსენით 30 წლის უკან სოფელმა. დაახლოებით 5 წლის უკან დაიწყო შლა ამ სასაფლაოებმა და შარშან ასეთი ფაქტის წინაშე დავდებით, რომ მიცვალებულები ვეძებეთ, რომ გედეგოსვენებია. შეგიძლიათ გადაიღოთ, ნახოთ ფაქტები, ეს რაც სინამდვილეს შეეფერება. ეს მოხდა ამ 2 წელიწადში. 30 წლის უკან გახსნილი სასაფლაო და ვთხოვთ მთავრობას, ვთხოვთ ხელისუფლებას, რომ არაფერი არ გვინა, ოღონდ ნუ დაგვანგრევენ. მე რა დავაშავე? აი ამათმა რა დააშავეს, ვისი სახლების დაზარალებულია. მარტო მე ხوار, მარტო ჩემი თავისთვის არა ვარ აკაშვილო. მე ვარ აი ამათ გვერდში და ყველა ვის დაზარალებულია, ყველა უნდა აიღოს. მე პირადად ძალიან დაზარალებული ვარ. მიწასთან არის გასწორებული სახლი. 3 თვე, 6 თვე. აი ბიძაშვილის სოლის სახლში ვიცხოვრე. აი ამის სახლში ვათენებდი და ვაღამებდი. რომ მე სახლი და კარი არ მქონდა, აბა შეეკითხე თუ არა. როგორ შემოვიდა შუქურში და დაანგრია შუქი, ააშენოს ახლა და ხალხს გაუსწორდეს. ჩვენი ვითხოვთ მათგან, რომ დატოვონ ტერიტორია, აუნაზღაურონ ამ ხალხს, ვისი სახლიც არის დანგრეული და ნაკვეთები ზარალი, დანარჩენად დაიკეტოს ეს მაღაროები. თუ ჯორჯიან მანგანეზის არ გაჩერდა, მე თხოვნით მივმართავთ მთავრობას, რომ გადმოხედოს ხალხს და დაგვეხმაროს, რომ ეს კომპანია რაღაცნაირად გააჩერონ, რომ მიწასთან არ გაგვასწორონ. ამ დროისათვის ჭიათურაში 5 მაღაროში არის სამუშაოები შეჩერებული მოსახლეობის პროტესტის გამო და როგორც უკვე გითხარით, სოფელ შუქრუთის მოსახლეობა დაშლას არ აპირებს და აქციას გააგრძელებენ იქამდე, სანამ მათი მოთხოვნები არ იქნება შესრულებული. ეს ნათია ქოქოსაძე იყო. ქართული ოცნების მცდელობა დანიშნოს მისთვის მისაღები მოსამართლეები უზენაეს სასამართლოში და ამ ფორმით კონტროლი უვადოდ დაამყაროს უმაღლეს ინსტანციაზე, შესაძლოა უშედეგო აღმოჩნდეს. სახალხო დამცველმა მოსამართლეების დანიშვნის პროცესში კანონის უხეში დარღვევები დაინახა და ახლა საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართა და ეს პროცესი გაასაჩივრა. ქვეყნის საკონსტიტუციო სასამართლომ ახლა უნდა გადაწყვიტოს აღმოჩნდება თუ არა მომდევნო 10 წლეულების განმავლობაში უმაღლესი სასამართლო ინსტანცია ქართული ოცნების და მოსამართლეთა კლანის დაქვემდებარებაში. მიგვაჩნია, რომ უმაღლეს საბჭოში საქართველოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლის თანამდებობაზე ასარჩევად საქართველოს პარლამენტისათვის წარსადგენი კანდიდატების შერჩევის წესი ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებულ მოქალაქის საჯარო თანამდებობის დაკავების, სამართლიან სასამართლოზე წვდომის უფლებებს და დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სასამართლოს უზრუნველყოფელ პრინციპებს. პრობლემატური იყო და ჩვენ ყოველთვის ხაზს უსვამდით ორი საკითხი. პირველ რიგში ის რომ კანდიდატების შერჩევის საკითხზე გადაწყვეტილებების ფარულად და დასაბუთების გარეშე მიღება ხდება და მეორე ის რომ მათი გასაჩივრების შესაძლებლობა არ არსებობს. თუ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო შეაჩერებს სადავო ნორმების მოქმედება საქმის საბოლოო გადაწყვეტამდე, აღნიშნული ვერ შეაჩერებს საქართველოს პარლამენტისათვის უკვე წარდგენილი კანდიდატების განხილვისა და მათ განსაწესებლად ჩასატარებელი კენჭისყრის პროცესს, თუმცა მას ექნება გავლენა მომავალში გამოცხადებულ ვაკანსიებზე, ასევე გავლენა იქნება პროცესზე იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს პარლამენტი არ გამოუცხადებს ნდობას წარდგენილ კანდიდატებს. უზენაესი მოსამართლეების შერჩევისას გამოვლენილ დარღვევებზე საუბრობენ ოპოზიციაშიც განსხვავებულია მართველი გუნდის მოსაზრებები. დღესვე ანადოლიძემ ამ საკითხზე გამოთქვა მოსაზრება, რომ ომბუდსმენის ინიციატივა უკვე დაგვიანებულია. ცოტა უცნაური განაცხადია, იმიტომ რომ კანდიდატების შერჩევის პრინციპი და ის კანონი, რომელიც განსაზღვრავს ამ პრინციპს, საკმაოდ მაღალ დონეზეა შეფასებული და მე არ მგონია, რომ რაიმე შეკითხვა კონდეს რომელიმე საერთაშორისო ინსტიტუტს ამასთან დაკავშირებით. თუმცა
თუ კი ეს გადაწყვიტა, რასაკვირველია საკონსტიტუციო სასამართლო შესაბამის ობიექტურ გადაწყვეტილებას გამოიტანს. ყველასთვის ნათელია, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დანიშვნის პროცესმა საბოლოოდ შეიძლება ითქვას ჩაკეტა გზა ქვეყანაში სასამართლო რეფორმისათვის. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ სწორი იქნება, რომ პროცესი შეჩერდეს. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ ხარი დავუჭიროთ რომელიმე კანდიდატს, იმიტომ რომ სწორედ პროცესთან არის ბევრი შეკითხვები გარდა იმისა, რომ თავად კანდიდატები არიან პრობლემატური და ის, რომ სასამართლო რეფორმა დღეს ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დგას, არის ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების პოზიცია. ევროპული საქართველო მიესალმება საქართველოს სახალხო დამცველის გააქტიურებას კიდევ ერთხელ ამ მიმართულებით და იმის დადასტურებას, რომ ნამდვილად სერიოზული პრობლემები და ხარვეზებით იყოს სავსე, მთლიანად პროცესი, რომელიც მოსამართლეების შერჩევას უკავშირდება. საკონსტიტუციო პროცესი საკმაოდ გრძელვადიანია, ხო? ამოცანა უნდა იყოს, რომ ახლა რომ იქნება კენჭისყრები, ამ კენჭისყრებზე მოვახდინოთ რამენაირად გავლენა, რომ ვერ მოახერხოს ქართულმა ოცნებამ და სრულად დააკომპლექტოს 20 ვაკანსია. როგორ აყალბებდნენ ყანდაურაში მომხდარი საზარელი მკვლელობის საქმეს სამართალდამცველები. თელავის სასამართლომ ომარ გამყრელიძე უმცროსი დღეს 2000 ლარიანი გირაოს საფუძველზე სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლა. ბრალდება მას დიდი რაოდენობით საბრძოლო მასალის შეძენა შენახვას ედავებოდა. მანამდე კი სოფელ ყანდაურას რწმუნებული დაიკითხა, რომელმაც განაცხადა, რომ მკვლელობის ფაქტზე შემთხვევის ადგილის დათვალიერებას ის არ ესწრებოდა და პოლიციელებმა ოქმზე ხელი იძულებით მოაწერინეს. რწმუნებულზე სამართალდამცველების მხრიდან განხორციელებული ზეწოლის შესახებ პროკურატურამ გამოძიება უკვე დაიწყო. შეგახსენებთ, ყანდაურაში მომხდარი მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით გათავისუფლებულია ომარ გამყრელიძე უფროსიც, რომელსაც 5 ადამიანის მკვლელობა არ დაუდასტურდა. მადლობელი ვარ მოსამართლის გადაწყვეტილებით, სხვა მეც არაფერს არ ვიტყვით, თუ შეიძლება ამ დროისთვის. აი ახლის განმავლობაში რამდენად თვლით, რომ თქვენი იყავით უკანონო პატიმარი? ვერ გეტყვით ვერაფერს, ვერც იმას, ვერც იმას. კარგით? არანაირი. საბრძოლო მასალა მას იქ არ უნახავს, არ წარუდგენიათ, არ გაუჩნიათ. აქედან გამომდინარე ის რასაც ჩვენ ვარაუდობთ, იქნებოდა შემოტანილი და პოლიციის მიერ გაყალბებული ეს მტკიცებულები. ყოველივე ამან და სხვა გარემოებებაც, რა თქმა უნდა, ბატონ მოსამართლეს ის აფიქრებინა ის, რომ ჩემი დაცვის შესაძლებლობის გარეთ ყოფნა არ წარმოადგენდა საფრთხეს. ბრალდებულის მიმართ გამოყენებული ახლოს ღონისძიების სახით პატიმრობა არ უნდა შესრულიყო, და მიგვაჩნია, რომ გირაო ვერ უზრუნველყოფს ახლოს ღონისძიების მიზნებს. ეს გადაწყვეტილება ცალკე არ საჭირდება შემაჯამებელ გადაწყვეტილებასთან ერთად. მთავარი პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას. 47 მილიონი ლარი საქართველოს მთავრობა წყალტუბოში მდებარე 15 სანატორიუმს ბიზინა ივანიშვილისთვის გადასაცემად სავარაუდოდ სწორედ ამ ფასად ამზადებს. დეტალები დღეს ეკონომიკის სამინისტრომ ბიზნეს სექტორს გააცნო. შენობების უმეტესი ნაწილის იერსახე ეკონომიკის სამინისტროს განმარტებით შენარჩუნდება უცვლელად. თუმცა ირკვევა, რომ რიგ შემთხვევებში განიხილება დემონტაჟიც. თუმცა უფრო მეტი დეტალები, მათ შორის საინვესტიციო ვალდებულებების შესახებ ამ დრომდე უცნობი რჩება. გენგეგმაზე მუშაობა არავითარ კავშირში არ არის სასტუმროების პრივატიზებასთან. გენგეგმასთან მუშაობას ჩვენ გავაგრძელებთ და უახლოეს მომავალში დავიწყებთ. გენგეგმის არარსებობაც არ არის შემაფერხებელი ფაქტორი ამ კურორტის განვითარების და ინვესტიციების განხორციელების პროცესში. რა თქმა უნდა. არასამთავრობო ორგანიზაციები სწორედ ამას მოითხოვენ, რომ ჯერ უნდა იყოს გენგეგმა და იმის მიხედვით უნდა გახდეს. ნახეთ, ამას ვპასუხებთ, რომ ამიტომ არსებობს მე სამწუხაროა, რომ სავარაუდოდ არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის არ არის ალბათ ჯერჯერობით ცნობილი ის დოკუმენტი ავსტრიული კომპანიის მიერ 2014 წელს შექმნილი განვითარების გეგმა. მე ვარაუდობ, რომ ამ გეგმის გაცნობის შემდეგ მათ მეტად უფრო კომფორტულად იგრძნობენ თავს და ნახავენ, რომ ძალიან ბევრი ის კითხვა, რომელსაც თვითონაც პასუხი იმ კითხვებზე, რომელიც დღეს ჰქონდათ, უკვე ამ გეგმაში არის ასახული. ბიზინა ივანიშვილი რამდენად იყიდის მაგალითად წყალტუბოს ამათუ ჩვენ საუბრობთ ქონების პირველ რიგში
ბიზნესისთვის შეთავაზებაზე. ჩვენ ქონებას შევთავაზებთ საბაზრო ფასად. საბაზრო ფასს, როდესაც საზღვრად ვეყნობით ჩვენ 2019 წლის შეფასებას, თუმცა რეალურად საბაზრო ფასი დგინდება ღია აუქციონის პირობებში, ღია მოთხოვნა მიწოდების პირობებში. საწყისი ფასი არის დღეს, რაც აგვაქვს ჩვენ ოფიციალური შეფასება, ეს არის 47.5 მილიონი ლარი, აი ესე არის შეფასებული მთლიანი კომპლექსი 15, რომელიც არის სახელმწიფო საკუთრებაში, ასე არის შეფასებული და ნახოთ, რამდენად რეალისტურია ეს ფასი, ეს გამოიკვეთება აუქციონის პროცესში. ველოდებით გენგეგმის შემუშავებას, მაგრამ პარალელური პროცესი წავა ამ მიმართულებით, რომ ბიზნესი თავიდანვე იქნება ჩართული, რომ იცოდეს, როგორ ვითარდება ეს პროცესი. რა თქმა უნდა, ჯერ გენგეგმა შემუშავდება და დამტკიცდება, მაგრამ ეს პროცესი არ იქნება ხანგრძლივი. თქვენ გამოვთქვით შიში და სიფრთხილე იმასთან დაკავშირებით, რომ გენგეგმა კი არ უნდა მოერგოს კერძო ინვესტორის, ასე ვთქვათ, ინტერესებს, არამედ პირიქით, ყველა კერძო ინვესტორი ერთი იქნება თუ მრავალი, უნდა მოერგოს გენერალურ გეგმას, რომელიც საჯარო ჩართულობით იქნება შემუშავებული და გაითვალისწინებს მაღალ საზოგადოებრივ ინტერესს ყველა ფენის წვდომას ამ კურორტზე. სამწუხაროდ დღეს ჩვენ ვერ მოვისმინეთ დეტალები თუ რას აპირებს ბიძინა ივანიშვილი, თუმცა მივიღეთ პირობა, რომ ბიძინა ივანიშვილი მიიღებს მონაწილეობას ინფრასტრუქტურის განვითარებაში. სამწუხაროდ არ ვიცით რა უყოთ იმ განცხადებას, რომ ის უბრალოდ აპირებს გამოისყიდოს ეს ქონება. ეს არ არის მხოლოდ წყალზე აგებული, სამკურნალო წყალზე აგებული კურორტი, ეს არის ერთგვარი მუზეუმი ღიაცის ქვეშ, აბსოლუტურად უნიკალურია. სხვათა შორის კონცეფციაში ნაკლებად არის ეს წარმოჩენილი და თითქოს ნაკლებად აქვს სახელმწიფოს ნაფიქრი თუ როგორ უნდა იქცეს ის გარანტად, რომ კულტურული მემკვიდრეობა არ გარადგურდეს. აი ბიზნესის წარმომადგენლებმაც თავისი შიშები გამოთქვეს თუ რასთან არის პრობლემები, როდესაც ისინი კულტურულ მემკვიდრეობას ეხებიან, ამიტომაც ვითხოვთ, რომ წინასწარ სანამ გაიყიდება გაკეთდეს არესტავრაციო პროექტები, წინასწარ იქნეს გათვლა თუ რა შეიძლება ამ ობიექტში გაკეთდეს, რაც იქნება ერთი მხრივ გარანტი, რომ ობიექტები დაცულია და მეორე მხრივ თვითონ ბიზნესს ექნება საშუალება, რომ დაინახოს რას ყიდულობს. თბილისის საკრებულოს დეპუტატს ქართული ოცნებიდან ოპოზიცია სახელმწიფო ქონების მიტაცებაში ადანაშაულებს და პროკურატურას გამოძიების დაწყების მოთხოვნით მიმართავს. განცხადება საგამოძიებო უწყებაში ლევან ხაბეიშვილმა შეიტანა. მისი თქმით, ირაკლი ზარქუას სიდედრს საკრებულოს მიწის აღიარების კომისიამ 2016-17 წლებში 2 მიწის ნაკვეთი ჯამში 700.000 ლარის ღირებულებით აჩუქა. 2019 წელს კი სპეციალური განკარგულებით ზარქუას ოჯახს კიდევ 200 კვადრატულ მეტრამდე ტერიტორია გადაეცა. ბრალდებებს თავად ზარქუა აბსურდულს უწოდებს და ამბობს, რომ მიწებს მისი სიდედრი და ოჯახი რეალურად 40 წელზე მეტია ფლობს. აი დოკუმენტაცია, რომელიც წარმოდგენილია და დღეს მივმართეთ ჩვენ პროკურატურას, რომ გამოძიება დაიწყოს, ადასტურებს შემდეგს. მისი ოჯახის წევს ქალბატონ ლია ლომსაძეს 2016-2017 წლებში დედაქალაქის მერიამ აჩუქა 1000 კვადრატულამდე მეტრი მიწის ნაკვეთი, რომლის საბაზრო ღირებულება შეადგენს მინიმუმ 700.000 ლარს. დამატებით სახელმწიფომ გამოუცხადა პირობითიანი აუქციონი, ანუ მხოლოდ ის რომ მიიღებდა მონაწილეობას, შეასყიდა ეს მიწაც, თითქოს ვალდებულება ჩაუდეს 100.000 ლარი, თუმცა აქ უკვე ის რომ ვალდებულება არ შესულა 2 წლის თავზე ნაცვლად იმის რომ ეს მიწის ნაკვეთი ჩამოერთმიათ, ადგენენ და გაუგრძელეს ვადა. დღეის მდგომარეობით ეს მიწის ნაკვეთები სრულად გაყიდული აქვს ირაკლი ზარქუას ოჯახის წევრს და პროკურატურას თხოვთ დაიწყოს გამოძიება შემდეგი მიმართულებით. ხომ არ გვაქვს საქმე პოლიტიკურ კორუფციასთან? ჩვეულებრივი მასხარა არის ბოლივუდის და ეს ამ შემთხვევაში ზამტკიცებს ხაბეიშვილი, ისე როგორც მთელი ნაციონალური მოძრაობა. ჩემი სიდედრი იქ ცხოვრობს 70-იანი წლებიდან 2007 წლის სააკაშვილის აღდგა გადაწყვეტილებით, მაშინ ქონდა რაღაც სიმბოლურ ფასად დამტკიცება, რომელიც შემოღობილი ქონდა. ეს ერთი, აი ეს მასხარა უბრალოდ მეცინება თემაზე რომ იწევს საუბარი. და მეორე, რაც არის 199 კვადრატი, ეს არის კორექტირება წითელი ხაზების, სადაც სახელმწიფო უთხრა, რომ მაშინ საერთოდ პოლიტიკაში არც ვიყავის საუბარი 2015-16 წელი. და სახელმწიფო უთხრა კონკრეტული საინტერესო ვალდებული 2 წლიანი ვალდებულებებით მისცა. განზრახულობა თუ უბედური შემთხვევა ამ კითხვაზე პოლიციისაგან პასუხსელოდება სოფელ ოლოსში გარდაცვლილი გია ბედოშვილის ოჯახი. 33 წლის მამაკაცის ცხედარი საკუთარმა ძმამ ხევში გვიან ღამით იპოვა რამდენიმე საათიანი ძებნის შემდეგ. წინასწარი ინფორმაციით გარდაცვლილს თავის არეში ცეცხლსასროლი ჭრილობა აღენიშნება. როგორც მთავარს ბედოშვილების ოჯახში განუცხადეს,
გია ბედოშვილი თანასოფლელებთან და ქალაქიდან ჩასულ მონადირეებთან ერთად ხეობაში დილით გავიდა. მისი გაუჩინარების შესახებ კი ოჯახმა მხოლოდ საღამოს საათებში შეიტყო. ოლოსში ტრაგედიის გამომწვევ სავარაუდო ვერსიებზე ვერ საუბრობენ. ამ დრომდე დაკითხვაზე იმყოფებიან მონადირეები. საქმეს გორის პოლიცია თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით იძიებს. სოფელში კი სუიციდის ვერსიის არ სჯერათ. გავიგეთ რომ სანადიროთ იყვნენ თუ სალოცავში თუ საკეიფოთ იყვნენ იქ გავიგე მეტი არაფერი. და რა მოხდა? რა მოხდა? არა ბიჭი დაიკარგაო და ვარა ჩაანსულა წავიდნენ საძებნელას ამერე მეტი არაფერი არ ვიცი. მე უკვე საღამოთი მოხდა ისე რომ ვინდა რაც მოხდა. ვისთან ერთად იყო წასული? არ ვიცი, მე არაფერი არ ვიცი. იძახიან თავში აქონ ნასროლიო ვითომა ეგრე იძახიან. გუშინ იყვნენ სანადირო წასულები, მაგრამ აი ვერ გეტყვი ზუსტად რომ რა მდგომარეობა მოხდა და რა იყო. ადგილობრივებთან ერთად იყვნენ წასულები? კი, ადგილობრივებიც იყვნენ და ალბათ ოცხოებიც არ ვიცი. უბედური შემთხვევაა და არ ვიცი ზუსტად. ყრელობა როგორ იქნება რო აბა ვის აქონდა მაგისი ან ყველას უყვარდა ძმა და ყველასთან ვაფშე მაგარი ბიჭი იყო. კორუფციული ბრალდებით დაკავებული ქობულეთის მერიის 4 თანამშრომლიდან 3-ს ბათუმის სასამართლომ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. კიდევ ერთ ბრალდებულს კი 30,000 ლარიანი გირაო. დაკავებულებს ფინანსური პოლიცია ქთამის აღებას ედავება. ისინი საჩინოს, ქაქუთის და ხალას რწმუნებულები იყვნენ და საკუთარ სოფლებში ჩატარებული ინფრასტრუქტურული სამუშაოების დროს ინსპექტირება ევალებოდათ. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულებმა საზოგადოებრივი ობიექტების მშენებელი კომპანიებისგან ქთამის სახით 500-დან 1000 ლარამდე თანხა აიღეს და უხარისხოდ ჩატარებულ სამუშაოებზე რეაგირება არ მოახდინეს. დაკავებულებს 6-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. დღევანდელ ხომაზე, რომელიც იყო პირველი წარდგენის ხომა, შეერჩა აღკვეთი ღონისძიების სახე, 3 ბრალდებულის მიმართ პატიმრობა იქნა გამოყენებული, 1 ბრალდებულის კერძოდ დემსი ჭორიძის მიმართ გამოყენებული იქნა გირაო 30,000 ლარის ოდენობით პატიმრობის უზრუნველყოფით. ბრალდების ხარი მიიჩნევს, რომ 3 ბრალდებულის მიმართ სასამართლომ აბსოლუტურად საფუძვლიანად გაიზიარა ბრალდების ხარის არგუმენტაცია პატიმრობის გამოყენების თაობაზე და შეუფარდა მათ პატიმრობა. საქმეში არის წერილობითი მტკიცებულებები, არსებობს მოწმეთა ჩვენებები, არსებობს ფავრული ვიდეო, აუდიო ჩანაწერების ამსახველი მასალები, სადაც არის დაფიქსირებული თანხის გადაცემის ფაქტიც. ჩვენ ამ ბრალს არ ვეთანხმებით, ჩვენ ვადასტურებთ ფაქტს, რომ ბრალდებულმა აიღო თანხა დინმე ბადრიჭიპაშვილისგან, მაგრამ ქთამის სახით არ აუღია, ეს იყო უკანონო საჩუქარი, ვინაიდან ის არის ყოფილმოსილი პირი, ჩემი დასკვნითაც ხო პირი, რომ რაიმე დახმარება აღმოეჩინა ბადრი ჭიპაშვილისთვის, არც ამის დაპირება ყოფილა. საქალაქო სასამართლომ ნიკამელიას საქმის არსებითი განხილვა დაიწყო. სასამართლომ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, ასევე 20 ივნისის აქციის ერთ-ერთი მონაწილე დაკითხა მოწმის სახით. სამართალდამცველი ამ საქმეში დაზარალებულადაც არის ცნობილი. თავად ნიკამელია დღევანდელ პროცესს არ დასწრებია, მას გამოძიება ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას ედავება. მოქალაქე განაცხადა რომ იყვებოდა აქციაზე და ეს თქვა პარლამენტზე მიუხედავად იმისა რომ მისი გადმოცემით ეს როდესაც სახლიდან დაიძრა უკვე გადაწყვეტილი ჰქონდა პარლამენტში შეჭრა მას უშუალოდ მისვლის შემდგომ ვინაიდან არ იყო ეს თქვა შესაბამისი განწყობა ბუნებრივად ვერ მოხდა შეჭრა და შეჭრა დაიწყო მხოლოდ მას შემდეგ რაც ნიკანორ მელიამ მოწოდებით მიმართა საზოგადოებას ნიკანორ მელიას გამოსვლამ და მოწოდებამ გამოიწვია ხალხის მასის მხრიდან ის ქმედებები, რა ქმედებებსაც შემდგომ ადგილი ჰქონდა, როდესაც დაიწყო პარლამენტის შენობის წინ შტურმი და პარლამენტის შენობის წინ განლაგებული პოლიციელებზე თავდასხმა. მოწმემ განაცხადა, არავითარი მოწოდება და მნიშვნელობა ჩვენთვის არ ქონდა ნიკამელია რას იტყოდა. ჩვენ ვიყავით აღელვებულები, ჩვენ მოქალაქეები აბსოლუტურად არ ვაქცევდით ყურადღებას ნიკამელია რას ამბობდა და როგორ საერთოდ არ გაგვიგია ჩვენ თვითონ გადავწყვიტეთ და გვინდოდა ვადამდელი არჩევნები და მივიღეთ გადაწყვეტილება და შევდიოდით პარლამენტში. ბევრი ეცადა პროკურორი რომ დაებრუნებინა იმ ჩვენებაზე რომელიც გამომძიებელთან ჰქონდა მიცემული, მაგრამ მოწმემ დააფიქსიროს საერთოდ არ ჰქონდა წაკითხული რა ეწერა საქმის მასალებში და აბსოლუტურად გამორიცხა რომ მას ვინმე ხელმძღვანელობდა ან პარლამენტში ასე ვთქვათ მოქალაქეების მხრიდან ასე ვთქვათ შეშლის ცდელობა იყო ორგანიზებული ან საქართველოს 6 თვით ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა იქნება. ოფიციალურად საქართველოს დელეგაცია ამ სტატუსს 27 ნოემბერს სტრასბურგში გადაიბარებს. მანამდე კი თბილისის ევროპის საბჭოს გენერალური მდივანი სტუმრობს. მარია პეინჩოვიჩ-ბურიჩი ქვეყნის პრემიერ-მინისტრს შეხვდა, სადაც აღინიშნა, რომ საქართველოს როგორც ევროპის საბჭოს მომავალი თავმჯდომარე ქვეყნის პრიორიტეტები დემოკრატიას, ადამიანის უფლებებსა და კანონის უზენაესობას ეფუძნება. საუბარი ასევე შეეხო ოკუპირებულ ტერიტორიებზე და საოკუპაციო ხაზთან არსებულ ვითარებას.
არნეულის ყოფილი მერი თემურ აბასოვი საქართველოს ათლეტიზმის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტად იქნა არჩეული. ფაქტი თავად აბასოვმა დაადასტურა, მან მთავართან საუბარში თქვა, რომ პრეზიდიუმის სხდომამ, რომელსაც ხმის უფლების მქონე 20 დელეგატი ესწრებოდა, ფედერაციის ახალ მენეჯმენტს მხარი ერთხმად დაუჭირა. აბასოვი 2018 წელს დააკავეს მარნეულის მერის პოსტს იკავებდა ის ამ დროს, წაყენებული ბრალი კი მოქალაქისადმი ძალადობას და დამამცირებელ მოპყრობას ითვალისწინებდა. მაშინ აბასოვის დავალებით მოქალაქეს საკუთარი შარდის სახეზე წასმა აიძულეს. აბასოვი კი გირაოს საფუძველზე გაათავისუფლეს, გამოძიება ამ საქმეზე კვლავაც გრძელდება. ათლეტიზმთან არაფერი, მაგრამ ეს დარბაზში ვიყავი ბიჭებთან ერთად, ათლეტიზმის მეცნიერებთან ერთად ვარჯიშობდი სულ. მე ძველი მოჩი გავივალ, დღეს ვარჯიშობ და სკოლის აქეთ დღემდე ვარჯიშობ, შეიძლება ითქვას. სპორტთან ერთად ვცხოვრობ და სპორტთან ახლოს ვარ და შეჯიბრება იყო, მასთან ერთად მივდიოდი ჩემი ხარჯებით. ჩემს ყველაფერი ცნობილია და გარკვეულია და როგორც სამსახურის დაწყება ნებისმიერ სახელმწიფო სტრუქტურაში მიღწეული ვარ. შემიძლია ასევე არჩევით. ეს ნახეთ დროს და კანონით დავლიდეთ როგორც ახლა. ჩვენ რაღაც ნახეთ კი ბატონო. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერები გრიგოლ ვაშაძე და დავით კირკიტაძე შიდა ქართლის რეგიონალური ორგანიზაციის ხელმძღვანელებთან ერთად გორში წმინდა წყლის მაცხოვრებლებს და სოფლების ზერტის, ხელთუბნისა და კარალეთის მოსახლეობას შეხვდნენ. შეხვედრაზე ადგილობრივების სოციალურ პრობლემებზე საუბრობენ. მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურაზეც ამახვილებენ ყურადღებას, დაბალი პენსიის პირობებში კი მოხუცებს საჭირო მედიკამენტების შეძენის საშუალება აღარ აქვთ. მათი თქმით, ხელისუფლებას ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემები მხოლოდ წინა საარჩევნოდ ახსენდება და შემდეგ ისევ ავიწყდება. აპარტახებული აბსოლუტურად ყველაფერი. სად წყალი არ არის, სად საწარმოები არის მოშლილი, სადაც 7,000 მოსახლე იყო, 3,000 არის ძლივს დარჩენილი და ისინიც გაქცევაზე ფიქრობენ, მაგრამ ამ ხალხს თავისი სამშობლოს ადარდებთ, თავისი კეთილდღეობის გარდა და აბსოლუტურად სულ ყველა ვისაც ვესაუბრებით. სულ ყველა გვეუბნება. ჯერ ერთი არ იფიქრონ ამათმა, რომ არჩევნებზე არ მივალთ. ამათმა მხედველობაში აქვთ ეგრეთ წოდებული ქართული ოცნება და მისი ხელისუფლება. გაყალბებაც აღარ უშველის. გინდა საერთაშორისო თანამეგობრობა, გინდა საქართველოს მოქალაქე. აღარავითარ შემთხვევაში აღარ დაუშვებს ამათი ხელისუფლებაში ყოფნას. უკიდურესი გაჭირვებაა გორის მუნიციპალიტეტის სოფლებში, ისევე როგორც მთლიანად მთელ საქართველოში, მოსახლეობა ითხოვს ხელისუფლებისგან ყურადღებას, მაგრამ წლების განმავლობაში მათთან არც ადგილობრივი ხელისუფლება, არც სამხარეო ადმინისტრაციიდან არავინ არ მისულა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვაგრძელებთ სოფლის მოსახლეობასთან შეხვედრებს, ვინიშნავთ მათ პრობლემებს და ჩვენ აუცილებლად მათ პრობლემებს გადავწყვიტავთ ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ. წინა საარჩევნო ჩემოკარგო ხელისუფლება რას არ გვპირდებოდა, რა დარჩა დაუპირებელი, მაგრამ შესრულებული რა არის, არაფერი, ამას ჩვენც ხედავთ, თქვენც ხედავთ. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა 11 სექტემბრის გმირი რიკ რესკროლა სიკვდილის შემდეგ ღირსების ორდენით დააჯილდოვა. პეტრის სახლის ლიდერის განცხადებით, რესკროლა ნამდვილი ამერიკელი გმირია, რომელმაც 11 სექტემბრის ტრაგედიის დროს 2500-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა. რესკროლა სავაჭრო ცენტრის საევაკუაციო გეგმის ავტორი იყო, რომელიც მან ჯერ კიდევ 90-იანი წლების ბოლოს შეიმუშავა უსალონდელი ტერაქტების მაღალი საფრთხის გამო. ის 2011 წლის 11 სექტემბერს ტერაქტის დროს დაიღუპა, მაშინ, როდესაც სამხრეთის შენობა ჩამოინგრა. მაშინაც რესკროლა ევაკუაციას ატარებდა. ირანმა ბუშერის ელექტროსადგურზე მეორე ატომური რეაქტორის მშენებლობა დაიწყო. ოფიციალური თეირანის განცხადებით, რეაქტორის მშენებლობა $1 მილიარდზე მეტ ეკონომიას მოუტანს ქვეყანას. ცნობილი ხდება, რომ ატომური ელექტროსადგურების საწარმოო ციკლში ბუნებრივ აირსაც გამოიყენებენ, რაც წარმოების რაოდენობას 10-ჯერ გაზრდის. ამერიკის შეერთებული შტატები ირანს 2015 წელს მიღწეული ბირთვული შეთანხმების დარღვევაში ადანაშაულებს, რის გამოც ტრამპმა თეირანს ახალი სანქციები დაუწესა. კატალონიის დამოუკიდებლობის მხარდამჭერებმა საფრანგეთისა და ესპანეთის დამაკავშირებელი მთავარი ავტომაგისტრალი გადაკეტეს. აქციის მონაწილეები მსოფლიო თანამეგობრობას დახმარების თხოვნით მიმართავენ, რათა ესპანეთის ხელისუფლება დამოუკიდებლობის შესახებ დიალოგზე დაითანხმონ. აქციები ბარსელონაში 14 ოქტომბერს განახლდა. მოსახლეობა ესპანეთის უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებას აპროტესტებს, რომლის მიხედვითაც დამოუკიდებლობის რეფერენდუმის ჩატარების გამო დაკავებულ რეგიონის ლიდერებს პატიმრობა აქვთ შეფარდებული.
ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 9 საათზე დაბრუნდება. ნახვამდის.